თბილისის სასულიერო აკადემიასა და სემინარიაში უწმინდესისა და უნეტარესის სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქის ცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსის და ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტის ილია მეორის დაბადებიდან 91 და აღსაყდრებიდან 46 წლისთავისადმი მიძღვნილი სტუდენტთა სამეცნიერო კვირეული გაიხსნა. ღონისძიება თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის რექტორმა, თეოლოგიის, ფილოლოგიისა და პოლიტიკის მეცნიერებათა დოქტორმა, საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის პროტოპრესვიტერმა გიორგი ზვიადაძემ გახსნა. მან კონფერენციის მონაწილეებსა და ორგანიზატორებს მადლობა გადაუხადა და სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქის ღვაწლზე ისაუბრა. სტუდენტთა სამეცნიერო კვირეულის ფარგლებში პირველ დღეს წარმოდგენილი იყო თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის ქართული ენისა და ლიტერატურის კათედრის გამგის პროფესორ ლელა ხაჩიძის ხელმძღვანელობით აკადემიისა და სემინარიის ფაკულტეტების სტუდენტთა მიერ მომზადებული თემები: წმინდა რომანოს მელოდოსი და მისი შემოქმედება, უძველესი იადგარი და მისი დიფერენციაცია, იოანე მინჩხი, მეათე საუკუნის დიდი ქართველი ჰიმნოგრაფი, დემეტრე დამიანე და მისი შენხარვენახი, წმინდა ექვთიმე ათონელის ღვაწლი, წმინდა იოანესა და ექვთიმეს ცხოვრებაში ჩართული მოსახსენებელი, წმინდა ექვთიმე ათონელისადმი მიძღვნილი საგალობლები. ეს იმ თემების არასრული ჩამონათვალია, რომლებზეც კონფერენციის მონაწილეებმა მოხსენებები წარადგინეს. სტუდენტთა სამეცნიერო კვირეული 15 დეკემბრის ჩათვლით გაგრძელდება. ღონისძიება თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის რექტორატის ინიციატივითა და საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის მხარდაჭერით იმართება. დღეს ჩვენ წარმოვადგენთ ქართული ენისა და ლიტერატურის კათედრის ორგანიზებით მოწყობილი კონფერენცია წარდგინებები, რომელშიც მონაწილეობა მიიღეს თბილისის სასულიერო აკადემიის და სემინარიის სტუდენტებმა. თემა ამ შეკრების, ამ ღონისძიების გახლავთ ათონი და წინა ათონური საეკლესიო პოეზია. მოგეხსენებათ, რომ ათონი, ათონის საღვთისმეტყველო საგანმანათლებლო სკოლა ახალ ეტაპს ქმნის საქართველოს ეკლესიის და ქართული კულტურის ისტორიაში. აკადემიკოს კორნელი კეკელიძის სამართლიანი შეფასებით ამ კერამ განსაზღვრა ქართული კულტურის განვითარების მთელი შემდგომი გზა. ამიტომაც ავირჩიეთ ეს თემა. მოგეხსენებათ, რომ უწმინდესისა დისერტაციო ნაშრომიც სწორედ ათონს შეეხება. აკადემიის სტუდენტები წარმოადგენენ თავიანთ შეხედულებებს ათონზე მოღვაწე დიდი ქართველი პიროვნებების შესახებ. პირველ ყოვლისა საქართველოს ეკლესიის მამების, დიდი წმინდანების, გიორგი მთაწმინდელის და ეფთვიმე ათონელის შესახებ, ასევე იოანე თორნიკეს შესახებ, რადგან სწორედ ამ დიდ მოღვაწეს უკავშირდება დაარსება ივირონის, ამ ჩვენი საამაყო ცენტრის, როგორც სულიერების, ისე სახელმწიფოებრიობის თვალსაზრისით. ჩვენ აკადემიაში ვასწავლით საგანგებოდ ამ წმინდანების ცხოვრებებს. განსხვავება სხვა სასწავლებლებისგან იმაში მდგომარეობს, რომ ჩვენ ამ ძეგლებს ვასწავლით ყველა თვალსაზრისით, მათ შორის საღვთისმეტყველო თვალსაზრისით, რაც ძალიან საყურადღებოა. თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის რექტორატის უშუალოდ მამა გიორგი ზვიადაძის ინიციატივითა და საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ჩართულობით ყოველწლიურად ჩვენ სასწავლებელში იმართება პატრიარქისადმი მიძღვნილი საიუბილეო დღეების აღნიშნული ღონისძიება. წელსაც ამ ღონისძიებას სასულიერო აკადემიასა და სემინარიაში ხსნით სტუდენტთა სამეცნიერო კვირეულით. ეს კვირეული ერთი კვირის განმავლობაში გაგრძელდება ჩვენ სასწავლებელში და ჩვენ სტუდენტებს, პროფესორ მასწავლებლებს საშუალება ექნებათ, რომ თავიანთი განსაკუთრებული პასუხისმგებლობა, თავიანთი დიდი სიყვარული, თავიანთი დიდი მადლიერება დაადასტურონ
დაასტურო ჩვენი უწმინდესის წინაშე. გონისძიება, როგორც აღნიშნეთ, ერთი კვირის მანძილზე გაგრძელდება და იგი მოიცავს სასულიერო აკადემიისა და სემინარიის ყველა კათედრის წარმომადგენელთა მიერ მომზადებული თემების პრეზენტირებას. უწმინდესთა უნეტარეს მიულოცავთ აღსაყდრებიდან 46 წლისთავს და დაბადებიდან 91 წელს. ჩვენ დღეს წარვადგინეთ თემა წმინდა იოანე და ექვთიმეს ათონელთა ცხოვრებიდან მოსახსენებელი ნაწილი, რომელიც შეეხება მოკლედ ივირონის მონასტრის დაარსების ისტორიას. აქვე არის გადმოცემული მოთხრობა და ისტორია იმის შესახებ, თუ რა პროცესები განვითარდა ივირონის მონასტერში, ბერძნთა მიერ ქართველთა შევიწროება, ქართველი მამების მიერ ბრძოლა და ღვაწლი იმისა, რომ შეენარჩუნებიათ მონასტერი თავისი ტაძრებით, თავისი მიწებით, რომელიც ათონის მთაზეა განლაგებული და არსებული. აქვე არის მოწოდება ყოველი ქართველის მიმართ, რომ ისინი, ყოველი ქართველი უნდა ცდილობდეს იყოს ამ მონასტრის დამცველი, ამ კერის ფუძის შემნარჩუნებელი და ვინც ამ ყოველივეს მოიმოქმედებს, მათთვის არის ლოცვა-კურთხევა წმინდა მამების მიერ. მის უწმინდესობას და უნეტარესობას ულოცავთ საიუბილეო თარიღებს. ჩვენი მოხსენება დღეს შეეხება ბიზანტიის ისტორიაში მნიშვნელოვან პიროვნებას, რომანოს მელოდოს. მისი შემოქმედება მნიშვნელოვანია როგორც ბიზანტიის პოეზიისთვის, ასევე ქართული პოეზიისთვისაც. მისი შექმნილი 1000-მდე ნაწარმოებიდან ჩვენამდე სრულყოფილად 92 მოაღწია. აღსანიშნავი არის საშობაო ჰიმნი, განკითხვის დღე და აღდგომის საგალობელი. ვარაუდობენ, რომ ღვთისმშობლის აკათისტოც მისი შედგენილია. მისი საგალობლები დღესაც გამოიყენება საეკლესიო მსახურებაში.